გასაცავთ აქცია ვერ გავიგე? რა მნიშვნელობა აქვს? გვეტენებიან ტყუილად, არ მიგიგებთ. შემეტენე როჟები არ შემირიგე. ხა, ანუ ცოტა ვარ მაშინ და ვიდგეთ აქ. ბავშვებო, ვიდგეთ აქ და მოვემზადოთ შემდეგი აქცია. გაიშალეთ ბრამანს და ეს არის. მაჩიბელის ქუჩიდან, როდესაც გადაადგილდებოდა. მაშინ ვარ, მაშინ. ეს გამყარად გადაადგილდებოდა მოქალაქეები და ეს ტროტუარი ჩაუკეტა იმ განმარტებით, რომ გზა უნდა გაეგზავებინა არა პარლამენტის მხარეს, ანუ დაბლა ბროსეს ქუჩისკენ, არამედ მაღლა. მერე ამის ფონზე გაქექა მოქალაქემ განუმარტა, რომ ბროსეს ქუჩა იყო არა მაღლა, არამედ დაბლა და საბოლოოდ პოლიციამ მათ მისცა გადაადგილების საშუალება, სავარაუდოდ ტექნიკური გაუგებრობა იყო, პოლიციელებს ალბათ მისცეს განმარტება, რომ გაეშლათ პარლამენტის მიმართულებით მსვლელობის მონაწილეები, ბროსეს ქუჩა სავარაუდოდ მათ ეგონათ საპირისპირო მიმართულებით და სწორედ მაღლა, ანუ საპირისპირო მიმართულებით მოუწოდებდნენ აქციის მონაწილეებს ტროტუარის გამოყენებით გაეგზელებინათ თავიანთი მსვლელობა ასევე ტროტუარიც სარგებლობის საშუალებას არ აძლევდა პარლამენტის მიმართულებით პოლიცია აქციის მონაწილეებს. ახლა თავისუფლების მოედანზე გადაინაცვლა მსვლელობამ. ისინი, როგორც განმარტავენ, ცოტა ხანში შეუერთდებიან პარლამენტთან მიმდინარე უწყლოდ პროტესტს. დღეს უკვე მეორედ ტროტუარზე გადაადგილების საშუალებას არ აძლევდა პოლიცია აქციის მონაწილეებს, განმარტებით, რომ ისინი სხვა მოქალაქეების უფლებებს იცავდნენ ამით, რომ რაიმე სახით ამ დემონსტრაციას ხელი არ შეეშალა ან არ დაეზიანებინა სხვა ადამიანები. ზებრა გადასასვლელის გამოყენებით გადადიან ახლა აქციის მონაწილეები, როგორც ხედავთ, პოლიცია დგას კვლავ ზებრა გადასასვლელის მიმდებარედ, რათა სავარაუდოდ აქციის მონაწილეებმა არ დაიკავონ გზისთავალი ნაწილი პროტესტის დროს. ესე. ლოქო არის. ესე კვალ და კვალ მიყვება დემონსტრანტების მსვლელობას პოლიცია. ლოქო.